ოტორინო ლარინგოლოგი, ხალხში ყელყურწვირის ექიმი, კლინიკა ელიტეს ექიმი, გიორგი კობახიძე. მეუღლე ირმა გიორგაძე, შვილები ალექსანდრე კობახიძე და ოლიგო კობახიძე. ალექსანდრე კობახიძე უკვე დოქტორი გახდა მედიცინის, პროფესორის თანამდებობაზე არის ქალაქ მინსკში. ოლიგო კობახიძე თბილისში მოღვაწეობს დაცული ტერიტორიების სააგენტოს იურიდიული სამსახურის. მეუღლე ირმა გიორგაძე, ავერსის აფთიაქის ფარმაცევტი. მაგ ჩვენ არ გვეხელწიფება რაიმეს შეცვლა, ყველაფერს ის უყურებს. ასე გავაგრძელებთ. თქვენ შეიძლება მკითხოთ, ვარ თუ არა კმაყოფილი ამ ჩემი განვლილი ცხოვრებით. თქვენ კითხოთ, მე ვარ კმაყოფილი. რა თქმა უნდა, უკეთესობას ვინატრებდი სამშობლოსთვის, მაგრამ თვითონ ჩემი განვლილი ცხოვრებით, რაც მე ერთმა კაცმა უნდა გავაკეთო, გავზარდო შვილები, კონდეს ოჯახი, ყველაფერო მეგობრებს, დავიტირო მიცვალებულები, მე ვარ კმაყოფილი. ძალიან ბევრი ჰობი ეხლა ხო განსაკუთრებული რაიმე ჰობი რო ვიყო მონადირე ვიტყოდი რომ ნადირობა მაგრამ კითხვა მეყარს ძალიან ეხლა თუ მაგას ხობად ჩამიცვლით ხო ბოლო 12 წლის გატაცება არის გურამ დოჩანაშვილის 60-ელი პირველი ყოველ წელიწადს ვკითხულობ აი რატო ვკითხულობ ეგეც არ ვიცი მაგრამ ძალიან მსიამოვნებს და ვკითხულობ ხო ეგ არის რა ეგ არის ჩემი გატაცება და ამ ბოლო დროს შემომეპარა კიდე გატაცებად ჩვენი პოეტის საშა გველესიანის ლექსები ვენაცვალეს სულში ძალიან მაგარი პოეტი უსაფუძვლოდ არ უნდა გაკრიტიკებენ თუ გაკრიტიკებენ საფუძვლიანად მაშინ უნდა მოусმინო ეგ მაშინ მოდი ასე ვთქვათ რომ მიყვარს თუ არა მოსმენ ადამიანს მე მიყვარს ადამიანის მოსმენ ის მე კარგს მეუბნება თუ ცუდს მეუბნება ის უნდა გავაანალიზო თუ მაგკრიტიკებს უნდა შევცვალო ხო ის კრიტიკა სამართლიანი უსამართლო კრიტიკას უძახი ცილისწამებას უსამართლო კრიტიკას ვერ ვიტან თორემ კრიტიკა ჯანსაღი აუცილებელი როგორც ვაჭრობა არის ეკონომიკის წარმართველი ძალა ისე კრიტიკა არის ადამიანის ცხოვრების წარმართველი ძალა ისე ხო როგორი ბაღის მასალები. ბაღში აღუზრდელი. არა, მაინც და მაინც ისე დამავლული ფაქტები ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ პატარ-პატარა საიდუმლო ყველა ადამიანს აქვს, რაიმე განსაკუთრებული. ხო, არ უნდა ფეთქედებოდეს რაღაცას, ვიღაცას არ უნდა უნგრევდე რაღაცას, ეგეთი არა, მაგრამ ადამიანი მაჩვენე, რომელსაც თავის პატარა საიდუმლო არ ქონდეს, წარმოუდგენელი. ის მითომ არის საიდუმლო და მითომ უნდა იყოს დამალული, რომ დამალული უნდა იყოს. სხვას არ უნდა უთხრა. თორე ისე თუ გამოამზეურო, ზოგიერთები რომ ამზეურებენ, ახლა თავიანთი ოჯახის აბსა და კარგს, ხო და ყურადღება გადააქვთ, ხო ეგ просто არ შეიძლება წარმოუდგენელია. ქრისტიანული მორალისტის მიუღებელი. ბეჯით ოქროს მედალზე მაქვს ყველა დამთავრებული. ნუ წარმოიდგინეთ როგორი ვიყავ. ეხლა რო აგინებენ კონკავშირი კონკავშირელი ვიყავ. კონკავშირის კომიტეტის მდივანი ვიყავ. იმ დროისათვის ხო ეს კარგი ტონი იყო ეს აი წარსულს რომ აგინებენ და გამოდიან თქვენ რა დროს აი საბჭოთა უდიდესი წარმატებები ჰქონდა იმ ქვეყანას იმ დროინდელ საქართველოს. ყველაფერს თავი დაანებო. ორი მსოფლიო ჩემპიონი მყავდა ჭადრაკში ქალი. 40 წლის განმავლობაში ყველაზე ჭკვიანი იმ დროს ქართველი ქალი იყო. წარმოგიდგენიათ რა ხელა პოტენციალი ჰქონდა ეს. მე იმ პერიოდში გავიზარდე და იმ პერიოდში მომიწია ბავშვობა და სტუდენტობა, როდესაც საქართველოში საავიაციო ქარხანა, ვაგონშენებელი ქარხანა, ვაგონშემკეთებელი ქარხანა, ელმამერმშენებელი ქარხანა, უდიდესი კომბინატი, რუსთავის მეტალურგიული კომბინატი, გემთშენებელი ქარხანა, ფეროშენადებთა ქარხანა, ზუსტი ხელსაწყოების ქარხანა რომ არსებობდა, აკადემია ჰქონდა, უძლიერესი პოეტები ჰყავდა, სპორტში ერთ-ერთი წარმატებული ქვეყანა ვიყავით, 32 ოლიმპიური ჩემპიონი მყავდა. იმ პერიოდში მომიწია მე ბავშვობამ და ცხოვრებამ როგორი ვიქნებოდი? მიხაროდა ეს ყველაფერი და კარგი ვიყავ. კიდე უკეთესი მინდოდა.
სიყვარულის ამბავში ეხლა ჩემი ოჯახი მიყვარს ძალიან და ჩემი მოკლე ძალიან მიყვარს. აი, რომ გითხარით, საშა გველესიანი თქო. საშა გველესიანს აქვს ერთი ძალიან პატარა უშესანიშნაოსი ლექსი. Და გეტყვით, მე ესა სიცოცხლე მხოლოდ სიყვარულის მიმოდენა და სული ბოლო წამებამდე ამ ქვეყანათო ყოფნის სანამ დამტოვებს და ცადავა იმოდენა სხეულს მიწაზე კუპოსტოლი ადგილის ყოფნის. ძალიან მაგარია, ჩემი ლექსია. ჩემი უპროსორად საშა მომასრო ერთი წლით ადრე დაწერა, თორემ მე ჩემსაც უძახი მაგას. საშა გველესიანის ლექსი. არაფერს. აბსოლუტურად. ერთადერთი არ ვისურვებდი, რომ მეგობარმა მიღალატოს. შიში დარფისა მაშინ. აი, ყველაზე ცუდი არის გაუმაძღრობა და ღალატი. ხაი, ამის შიშით არ მეშინია, მაგრამ არ ვისურვებდი, რომ მე შემემთხოს. და არა, პირში არ მაქებენ. თუ ზურგს უკან მაქებენ, მაქონ. ცუდი არ არის, ყველაზე კარგია და პირში ქებას ვერ ვიტან. ხო, რაღაც ვერ დაკრავს, ცოტა მწყლარტე ელფენი დაკრავს. ლინების წობა ვეცი ძალიან კარგად, ლობიოს ვაკეთებ შესანიშნავად. წვავ კარგად. მყუდრო ოჯახი. და გარშემო ყოფი ადამიანების ფემილი. ხანდახან მიფიქრია ხოლმე, რომ ცოტა ქართველებს ბოლო დროს რამსები, გვისტები გვაქარეული, რამსები აგვერ. გარეთუ სხვას უჭირს, შენ არ შეიძლება კომფორტულად და კარგად იგრძნო თავი. ბომბირო ღმერთმა დაგვიფაროს, ბომბირო ჩამოვარდეს, ხო? ზოგიერთმა შეიძლება ამოყოს თავი და გაეხარდეს, უი, ცოცხალი გადაგვჭიო, გარშემო რო ხალხი ყრია. თუ გარშემო ხალხი ყრია, შენი სიცოცხლე რა არის? მაინც და მაინც კომფორტულად დღევანდელ დღეს. ხო, აი ოჯახში რო შევდივარ, მაშინ უფრო გზნობ თავს განმარტოებულად და კომფორტულად, თორე გარეთ კომფორტულად თავს. ხო, ხედავთ რა ხდება. რო ვთქვა, რომ კომფორტულად და კარგად ვარ, თქო, უნდა მითხრა, რომ ან მათქუებ, თქო, ან ვერ ყოფილიხარ გაიგაცეო. აი ეგრეა. ო, ციგნი მარტო ჩემთვის კი არა, ყველასთვის. ციგნზე უკეთესი ადამიანს არ შეუქმნია და ძალიან კარგი რომ ბიბლიას ქართულად ქვია წიგნი. ხო, ბიბლია ეს არის წიგნი, ხო? ხო, მეტი რა გავთქვი. ძალიან რთული საპასუხოა. ხო, აი ამოარჩიო ერთი რაიმე მთავარი. ხო, ან უმთავრესი. აი მაშინ ასე ვთქვათ. უმთავრესი არის ჩემთვის, ჩემს მიერ გაზრდილი შვილების კარგი მომავალი. აი ხლა რატომ გეტყვით? მე ხო ვიცი ჩემი შვილები როგორ გავზარდენ. ჩემი შვილებს თუ ექნებათ კარგი მომავალი, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მათ გარშემო მყოფი ადამიანები უკვე კარგად არიან. უკვე ეს აპრიორი გულისხმობს ამას. თვითონ თავიანთ სამეგობროსთან, თავიანთ სამშობლოში არიან კმაყოფილები და სხვა მეტი რამე. ხო, იმიტომ რომ თვითონ ერთი გამოარჩიო რაიმე თქვა, რომ აი მთავარი, რა ვიცი რა. მასე მთავარი ყველა ადამიანისთვის წყალია. წყალი არ ექნება ყველა მკვდარი. მე ძალიან რისკია. მაგრამ აი ვერ ვიტან უაზრო რისკს. აი ზომიერი, ხო, აი რისკიანი ვარ. არ შეიძლება ადამიანს ამის გეშინოდეს და რისკზე არ მიდიოდე, წინ ვერ წახო. არ გამოდის სხვაგვარად. შიშარა ადამიანს ვერ ვიტან. რომელსაც ზოგჯერ ვინახე ყველაფერს ეს აი ეს არ გავაკეთოთ, ეს არ გვინდა, ეს არ შეიძლება, ხო? მასე წინ ვერ წავა ადამიანს. მე რისკიანი ვარ. მაგრამ გითხრა რომ ისეთი რისკიანი ვარო, გადავეშვები ახლა, ხო? მეცხრე სართულიდან გამოხვდები და სულ ზოდავატარ მიწაზეო არა. ის რისკი, ყველა უნდა იყოს რისკიანი, ოღონ რისკი უნდა იყოს გონიერი. უკომპრომისო ცხოვრება არ შეიძლება. როდესაც ადამიანი, აი მაგალითად ამას მედიცინაში ვაკვირდები ამისთან, არ არსებობს ორი ერთნაირი ადამიანი.
შეიძლება იყოს რაღაც მონახაზი ციგნში ხო როგორ რას უნდა უკურნალო მაგრამ ეხლა ცოტა даже медицинама ცოტა სხვა კუთხითა медицинама ცოტა სხვა ელფერი მიიღო მე ჩემი პროფესორა მასავლიდა მაშინ ახარ ძლიერი ექიმი როდესაც კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტულ ავადმყოფთან საწოლთან ხო მიიღებ კონკრეტულ სწორ გადაწყვეტილებას ეხლა ხო ნუ ამას ერქვა გერმანულ რუსული ნუ საბჭოთა სკოლა ერქვა ხო ეს ყოველთვის მოითხოვდა გონიერ რისკს ხო უნდა გადაგეწყვიტა ხო ეხლა ჩვენ აგვაქვს გაიდლაინები შემოვიდა პაციენტი ტკივილ მუცელი ნუ ჩავხედე ხა მუცლის ტკივილს რა უნდა გავაკეთო ხო ეს ა მე ეს დღესდღეობით ჩემ სფეროშიდაც ხო საერთოდ მედიცინაში მიიღო აი ისეთი მიმართულებით წავიდა მედიცინა რომ ადრე ექიმი უშობდა შეცდომას იყო ასეთი ფერმიებიც არიყა აი ექიმი შეცდომა დღეს ექიმი შეცდომას აღარ უშვებს ექიმი დამნაშავეა დღეს უკვე ექიმი აშავებს ანუ იმისი შეცდომა უკვე დანაშაულად აღიქმება როდესაც ჩვენ ვაფსებდით ისტორიას, ჩემი პროფესორა მასავლიდა, რომ თქვენ ამ ისტორიას ყველაფერი აღწერეთ სწორად, კარგად, იმიტომ რომ ამ ის ვამბობდი, მე რად მეხო ვიცი რაც გავაკეთე, რა თქმა უნდა მის ჩაწერა. არა, შენ მაგას შენთვის არ წერ, შენ ამას წერ პროკურორისთვის. რამე რომ მოხდეს, რომ იმან ნახოს შენ რას ფიქრობდი იმდოს და რა განიხილე. გამიგეთ რა შეასახა. მაშინ ექიმი შეცდომას უშვებდა, დღეს ექიმი შეცდომას აღარ უშვებს. დღეს ექიმი პირდაპირ დამნაშავე ხდება. ამიტომ დამნაშავე დანაშაული რომ არ ჩაიდინოს ექიმა, ისიც ძალიან ფრთხილი გახდა. გონიერ რისკზედაც აღარ მიდის. ხო, აი, ყველას გვინახია ფილმებში სულ აჩვენებენ გადაუდებელ დახმარებას, ხო, რომ შევარდება მანქანა ეს გორგოლაჭებზე, ხო, აი ეტელზე წაბოწორილი პაციენტი ვენაში გადასხმა პირდაპირ აბა გააღეთ საოპერაციო გააღეთ აა შევარდე ეს კარგად აღჩანს ფილმებშია ეს ხო ამას ქვია გადაუდებელი დახმარება იმიტომ რომ თუ არ დაეხმარები პაციენტს ნახევარი საათის განმავლობაში ის მოკვდება ეხლა ცოტა სხვაგვარად არის ეს უკვე ამას ექიმი თავის რისკზე აკეთებს თუ არ გაუკეთე იმას ეხოსკოპიის გაკეთებაზე თუ მაინც უნდა თუ არ გაუკეთე იმას შემდეგ ლაბაროცენტეზი მიიღეს სისხლი რა მოხდა როგორ იყო ანუ ინტუიტიურად კი აღარ არის ეს ექიმზე დამოკიდებული მტკიცება გჭირდება რომ ეს ნამდვილად ეს არის ამ დროს დრო გადის შეიძლება ავადმყოფი დაიღუპოს მაგრამ როდესაც მოვა სამართალდამცავი და ნახავს ამას კეთხვის ექიმს რა თუ მოქმედია გაიდლაინებში ეგრეთ წერი მეორე ვარიანტი შემოდის პაციენტი პულსი არის 0, გაფიქრებულია სახეზე და პირდაპირ საოპერაციოს შეიყვანეთ, იმიტომ რომ აქ სისხლის დენა არის. ისეთი ავადმყოფი შეიძლება საოპერაციო მაგიდაზე დარჩეს. იმიტომ რომ ექიმები ყველაფრის შემძლე არ არიან. მოვიდა შემოწმებელი ნახა. სად არის ეხოსკოპია? სად რატო გააკეთე? დამნაშავე. თუ გადაარჩინე მარტო ის ავადმყოფი და ძალებს შესაძლებლობას არ ამადგენს. ეგ არის რა. ერთო აი ჩემი პროფესია, ჯარისკაცის პროფესია. ხო. ორი პროფესია, რომელიც ფიცსადებს. ეხლა იურისტებმა დაიწყოს კიდევ ფიცისდადება, ხო, აბა? ათადან და ბათადან ექიმი და ჯარისკაციდებდა ფიცი, იმიტომ რომ ერთი სიცოცხლით იყო პასუხისგებელი თავის ქმედებაზე. მეორეც სხვისი სიცოცხლით იყო პასუხისგებელი თავის ქმედებაზე. წარმოგიდგენთ რა ქვია დათვირთვა არის. ფიცის დადება ეგრე არა. ნუ ახლა შაბლონური თუ არ ვიქნებით, თავისუფლება ჩემთვის არის. მოდი მაშინ ასე გეტყვი ზუსტად. უფლის მონობა არის თავისუფლება. ორ კარგად გამიგეთ. უფლის მონობა არის თავისუფლება. და ვინც ამ მონობისგან თავისუფლდება, სწორედ ის კარგავს თავისუფლებას. ვიყო თავისუფალი. ვიყო უფლის მონა, რაც ყველანი მოგდ რა. მე ზატო თქვი რომ აი, როდესაც ზოგს თავისუფლება მიაჩნია, კაგრას იმ მონობისგან განთავისუფლება. აღვირახსნილობა მიაჩნია თავისუფლება. ის ვიღაც რაღაცაზე ხომ უნდა სწორდებოდეს, მე თუ ბიბლიაზე სწორდები, მე თუ უფალზე სწორდები, მე თუ მინდა რომ ისეთივე ვიყო
უფალი ჩვენი იესო ქრისტე სიტყვის გარდა არაფერი არ ქონდა. სიტყვით კურნავთ. ბებუთი არეთო ჯიბეში. ტანკი იმას არ ყავდა, იარაღი იმას არ ქონდა. წარმოგიდგენიათ? სიტყვა იყო. იოანეს ახარება ზუსტად ასე იწყება, უპირველესად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან, ღმერთი იყო სიტყვა. მგონი იოანეს ახარება, ხო მე თეოლოგიას ძალიან სუსტი ვარ, მაგრამ ნუ ასე იწყება, ხო სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემ საქმეშიდაც. ესმე ჩემი იმით გამომიწდია პრაქტიკით. ხო, აი იმედიან სიტყვას, იმის გაწევას, ხო ადამიანის ხელის შეწყობას, ან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ თუ მე შემიძლია ადამიანის სიტყვით მოკლა. ჩემთვის ჩავიჩურჩულებ რაღაცას, ისე შეიძლება ადამიანი გაგიჩნდეს. ამას როგორ იკადრებ, ხო, რომ ხო ან ეხლა რასაც ვაკვირდები, ხალხს აშინებენ, დაშინებისკენ მიდის ყველაფერი. ხალხი დასტრესილია. აი რატო ვისჭირდება ეს, რატო ხდება, უბრალოდ ვერ ხვდები. არა, კი ვხვდები, მაგრამ არ მინდა რომ მივხვდე რა, ის დავიჯერო. ღმერთმა გაძლება ქონდეს და ღმერთზე ბარებოდეთ. რა უნდა ვუთხრა. მიყვარს ყველანი ძალიან, ქართველი მიყვარს. სიტყვიანი კაცი მიყვარს. აი პროსტო, აი უწინ, აი ამ ბოლო დროს უკვე უყურებ ისე ამბობენ, რომ თავარია საქმე და არა სიტყვა ამ თავარი. იმ სიტყვას ფასი უნდა ქონდეს. რა საქმე, სიტყვა თუ არ მითხარი, ისე რა საქმეს გამიკეთებ. ხო, აი ფუჭი სიტყვა, ამას ტელიკინი ქვია, ტელიკინი ნამდვილად არ მიყვარს. სიტყვა, უპირველესად სიტყვა როგორ მეკადრება. აი მე რო სიტყვას მიცე რომ ამას მე გავაკეთებ, იქ დამთავრებულია უკვე. მე შეკვდები, შეკვდები, მე გავაკეთებ ოპერაციას, გავაკეთებ ოპერაციას, მე წავალი გაგეგზავნები, წავალ გავეგზავნები. სიტყვა ამ თავარია. სიტყვის ხალხი იყვნენ მეტად ყველანი. ერთკაი რაღაცაზე. მეტყვი ყარაჩოღლები. წინა საუკუნე გაიქცა. კაცობა. უპირველესია, ხო? ყარაჩოღლები, ხო, ყარაჩოხელი არის შავჩოხიანი. ქართულად ვილაპარაკოთ, ხო, მაშინ ნუ ერთი იყო შავჩოხიანი. შავი ჩოხა რატო ეცვათ? ჭუჭხს იკარგა. ყოველ დღე იმის არეცხათ, არავის არეცალა, იმიტომ რომ ოფლითა თვისითა მოიპოვებდნენ სარჩოს თვისას, მართლაც. ალალი ხალხი იყვნენ, ყარაჩოღელები ძლიერი ხალხი იყვნენ, ასე ვთქვათ, აი თანამედროვე სლენგზე რომ საქმის გამრჩევი ხალხი იყვნენ. თუ ან მართალს ეკითხებოდნენ. მოგასაგები? ხო? კაი ტიპები იყვნენ. კაცები იყვნენ. უწინ კაცობას თავსართი არ ქონდა. კაი. თავსართი არ ქონდა. იყო კაცი და მეორე თავსართი იყო არაკაცი. იყო კაცი და იყო არაკაცი. კაი კაცობა საიდან წამოვიდა, იცი? არაკაცებმა რო კაცობა დაიბრალეს. რას ურჩევდი? ურჩევდი რო მერთმა ჩემერს გაძლება მიცეს. ძალიან ძალიან რთული პერიოდის წინაშე ვდგავართ, მაგრამ ყოველთვის გადაგვიტანია და მასაც გადავა. სახაცაც მოვიხდით და ყველაფერი კარგად იქნება.